Хутицели хутриани омида русул интервенции шедега дайгоба сакартвелос 248 мшидобиани мокалаке 70 самхедро пири 14 полицейли дагаргулад мичнева 8 жарискаци сахлеби датова титкмис 150000 адамянма маткан дремде девнилобаши рчеба 30000-амде пири 2008 წლის ომის ქრონოლოგიას თამარ ჩიხლაძემ გადაავლო თვალი. Сролис хма конфликт из зонаши омамде эрти квирит адре гаисма. Дилит эретуши момхтара петкебас, гамит сепаратистебис мхридан сецхли мохва. Картул соплепши, 8 августос кошмари, 1 августобен даицхо. Угамуа, авиге квия цхели хелебидан, гадава гдедаши инчевитан. Туябида натхуяреби, чер кидев момавали омис састики сувенири им гамес беврис оджахшир чеба. Мосахлеобаши шиши изрдеба руказе дабомбили соплебис рицхой. Земода квемо никози, эредуи, эргнети, нола, могуенебит нули авнеби земуприси. Запхулис ламис традициет кцеул гамцовебас конфликтис зонаши мале пирвели мсхверпли да пирвели мукарац мохвата. Вабтхилат Картул Мхаресром, чуен ми вигеб тум кацрес зомебс да дау бомбаут Картул соплебс. Санам патараоми, соплиоса чедраус, пекинши олимпиадистус эмзадебиан. Цхинуалши мориги иеришистус. Московши мшуидобис дамхаребат зодебули оккупациистус. Тбилишики молапарагебебистус, тумца ушедегут. Велапараге Батон Попос, румалмац даадастура роис чамодис сакартвелоши, шехведра икнеба ормхрим формачи, Арапери кака, эс кака, то сва кака, сама за саубари арарис. Албат айкнеба киде ганцхадебеби, ан киде сроллеби. Ганцхадебеби да сролла, эртманец экси дрис ганмалобаши цулис. Як обашулис, хвалам сделоба амауа. Сагангебо даолебата элчи попови, сабуравис дашуэбис гамо цхинолам да верчадис. Верхерхтеба чочиевтан дакавширеба. Ведодавики, камерабис цин экс агустос, пхолот эртхел, сантлит хелши чиндеба. Солженицин из дагрзалуазе. Арцхадеба цецхли да русули 58 армиис танкебис накади рокис куирабши. Тавар сардали кивнеул гадацкотилебас игебс. Рамдениме саатис цин гавеци бзалеба, ძალიან ткивнеули габзалеба. Როგორც умаглесма тавар садома ро арцетма картулма шенаетма, арцетма чуени контролис куеш копма полициурма да сва шенаетма, ар гахсна сапасхо цецхли ძალიან интенсиури дабомбис шесачереблат. Тавазоб Русетис Федерациас იყოს სამხრეთოსური ავტონომიის გარანტი საქართველოს ტერიტორიაზე. Მიუხედავად შეთავაზებისა 8 აგვისტოს დილით ირღვევა საქართველოს საჰაერო სივრცე. ეგრეთ წოდებული ქართულ-რუსული კონფლიქტი უკვე ქართულ-რუსული ომია. Горши чрдило мезоблис бомбеби цвюа. Цхеба конституциури цесриги сахткена. Катунва цалмова структурима гадацкута конституциури цесриги агадгинос телерегионш. Гантавис плебулия калак цхинвалис уметеси нацили да амжамат золеби мдинареобс калакис центрши. Арда ушубт чуэни тана мемамулеебис дагупас дамнашавеби миигебен сакадрис сашчилс. Цхинвалис регионс ватависуплебт сепаратиста криминалури режимизган. Да, тели, сопли, сампани, сахемцы поебис, мхардачера гуакс. Телим соплиос мхардачера игуянепс. Срулдеба мхолод Медведевис дапиреба сак адриси сашчели. И бомбеба поти спорти, сенакиса да вазиани самхедро базеби. Ахал омши укой ори пронти да пирвели дакаргули территория. Абхазечи шенарчунебул боло плацдармс, кодорис хеобас картуэлеби товебен. Русули джареби шедиан цхинуалши. Трое суток. Сами дрегамис ганновлобаши Абхазетис армиис данакопеби ацармоебнен Абхазетис территориули мтлиянобис агдгенис процесс. Дрес ис дасрулебулия эс Абхази халхис диди гамарджебаа. Дефакто хелисуфлебис зеимис, мсхверплиса да русули танкебис рицхвис зрдис параллелурад хелисуфлебас ори гзавнили акс. Тавдацва, ყველა საშუალებით. Ყველგან, სადაც შემოვან 3 ჯარი,
ყველა არსებული საშუალებით გაუწიოთ წინააღმდეგობა. Და სიმშვიდის გარანტია მხოლოდ დედაქალაქის მოსახლეობისთვის. Მინდა სრული პასუხის გაგებლობით, შინაგა საქმეთა სამინისტროს სახელით, დავამშვიდო თბილისელები და გითხრათ, რომ კოლონამ აუხვია ორჯოსანთან. Აბა, რა გინდოდათ, რომ ჩვენ ჯიბის დანისქნება დაგვეწყო? გავიგებ, ლაპარაკობენ არაადეკვატური ძალის გამოყენების შესახებ. და რა არის ადეკვატური ძალა? როდესაც ჩვენს წინააღმდეგ იყენებენ ტანკებს, საარტილერიო ცეცხლის სისტემას, ზიმი არტილერიას. ჩვენ რა, შუდულებიდან უნდა ვისროლოთ? Помогите, пожалуйста. Путинის შურდულები არც ევროპელებს ინდოქს. აკრძალულ კასეტურ ბომბებს გორის მეორე დაბომბვისას მშვიდობიან მოსახლეობასთან ერთად ჰოლანდიელი ოპერატორიც ეწირება. საჰაერო თავდასხმის შიშს საკუთარ თავზე გამოსდის ქვეყნის მთავარ სარდალიც. Параллелურად თბილისში რუსეთის შეჩერებას აქციებით და კონცერტებით ცდილობენ. ცეცხლის შეწყვეტის რამდენიმე იმედი არსებობს. ჯორჯ ბუშის მკაცრი განცხადება: რუსეთი შეიჭრა მეზობელ სუვერენულ სახელმწიფოში და ემუქრება ხალხის მიერ არჩეულ დემოკრატიულ მთავრობას. თბილისში ჩამოსული 5 პრეზიდენტი მე ჰარტველი ვარ და 6 პუნქტიანი გეგმა. Вооружённые силы. Русეთის შეიარაღებული ძალები უნდა დაბრუნდნენ სამხედრო მოქმედებების დაწყებამდე არსებულ ხაზზე. საერთაშორისო მექანიზმის შექმნამდე რუსეთის სამშვიდობო ძალები განახორციელებენ უსაფრთხოების დამატებით ზომებს. ცნება უსაფრთხოების დამატებითი ზომები ბუნდოვანია, თუმცა შეთავაზებულ დოკუმენტს პრეზიდენტი ხელს 15 აგვისტოს აწერს. ხელმოწერიდან 10 დღეში რუსეთი აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობას აღიარებს. ჩემი ბიჭი სულ გვიან ბოლოს გამოვიდა თამარაშენში მაშინ და ბომბი ჩამოვარდაო არაფეთქდა თორე ულაფეთქებული კვარცერთი აღარ გადავრჩებდი გულში სათანადო ნაწილის გულზე რომ აფეთქდა ბომბი პირველთა ბომბაზე იქნება მეორე თუ გამოვიდეთ სანამ თბილისამდე ჩამოვიდოდით სანამ ტაქსი ვაფარებდით თავს და რუსული უსაფრთხოების საშიშროება საკუთარ თავზე 150,000 ადამიანმა გამოსცადა. 30,000-მა დაკარგა სახლი და შეიძინა ახალი სტატუსი დევნილი. ომის შემდეგ კონფლიქტის რეგიონში საშიშმა მშვიდობამ დაისადგურა. აჩაბეთი, კეხვი, ქურთა, თამარაშენი, ერედვი, ფრისი 5 წლის წინ ხელისუფლების კონტროლს მიღმა აღმოსავლეთ საქართველოს 66 ქართული სოფელი და მთელი კოდორის ხეობა დარჩა. დარჩა სტატისტიკასა და წეროვანის ერთნაირ სახლებში დამალული ბევრი პირადი ტრაგედიაც. დაკარგული სიმშვიდე, სახლი, ოჯახის წევრი თუ სიცოცხლე. სახლში დარჩა მოხუცი. Пенсионеры მასწავლებენ, რომელიც ორი ჩოხი კიდგა და ძალიან მოხრილი. შულები წამოვიდნენ და ვერ წამოვიდნენ. ამ ისტორიებს და ტერიტორიული მთლიანობისთვის გმირულად დაღუპული 200-მდე ჯარისკაცის საფლავს დღეს ერთი თარიღი აერთიანებს. 2008 წლის 8 აგვისტო.